საქართველოში პირველად ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის ახალ კამპუსში გაფართოებული რეალობის სასწავლო ლაბორატორია გაიხსნა. XR Lab-ი ცვიკაუს გამოყენებით მეცნიერებათა უნივერსიტეტთან პარტნიორობით და DA-ის მხარდაჭერით შეიქმნა. უახლესი ტექნოლოგიით აღჭურვილი ლაბორატორია აერთიანებს ვირტუალური რეალობის სათვალეებს, ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით შექმნილ საგანმანათლებლო მასალას, დარგის წამყვანი გერმანელი სპეციალისტების მიერ შემუშავებულ ვირტუალურ სასწავლო რესურსებს საბაკალავრო და სამაგისტრო საფეხურებზე სწავლებისთვის, კვლევისთვის და ახალი ინოვაციური პროექტების განხორციელებისთვის. ლაბორატორიით სარგებლობას უნივერსიტეტის პროფესორები, სტუდენტები და პარტნიორები შეძლებენ. BTU-ში ფუნქციონირებს უნიკალური საბაკალავრო პროგრამა ხელოვნური ინტელექტის და კომპიუტერული მეცნიერებების მიმართულებით, რომელსაც ჩვენ სწორედ ცვიკაუს უნივერსიტეტთან პარტნიორობით ვახორციელებთ და აღნიშნულმა თანამშრომლობამ შესაძლებელი გახადა დავაფუძნოთ ლაბორატორია, რომელიც ვირტუალურ და გაფართოებულ რეალობაში შესაძლებლობას აძლევს სტუდენტებს, მკვლევარებს, პროფესორებს და სხვადასხვა კომპანიებს მიიღონ ახალი ცოდნა, გაიუმჯობესონ უნარები და მიიღონ სრულიად უნიკალური სასწავლო გამოცდილება, რომლის ანალოგი ამ დრომდე საქართველოში არ არსებობს. სწავლების ახალი და ინოვაციური მეთოდი უზრუნველყოფს ინტერაქტიულ გამოცდილებას, დისტანციურად სწავლების შესაძლებლობას და მონტაჟური სასწავლო გარემოს შექმნას. საქართველოში გამოცდილების გაზიარებას ცვიკაუს გამოყენებით მეცნიერებათა ინსტიტუტის პროფესორები და მკვლევარები მოახდენენ. დღეს ვხსნით ჩვენს ახალ XR ლაბორატორიას ჩვენს სასწავლო პროგრამაში, რაც პირველი და ერთადერთი პროგრამაა, რომელიც ხელოვნურ ინტელექტს უკავშირდება. თუ თქვენ ხართ სტუდენტებს შორის, ვისაც რეალურად სურს ამ პროგრამაში ჩართვა, თავისუფლად შეგიძლიათ შეავსოთ განაცხადი. ამ პროგრამის საშუალებით თქვენ გაქვთ შანსი ჩამოხვიდეთ გერმანიაში, მოინახულოთ ჩვენი უნივერსიტეტი, გაიაროთ მოდულები და ლექციები და საბოლოოდ მიიღოთ გერმანული დიპლომი. ეს არის ძალიან კარგი პროექტი, რომელიც განხორციელდება BTU-სთან ერთად, როგორც ძალიან მოქნილ და ინოვაციურ პარტნიორთან. BTU-ს, DAA- ის და გერმანული ცვიკაუს უნივერსიტეტის პარტნიორობის ფარგლებში უნივერსიტეტში უკვე ფუნქციონირებს კომპიუტერული მეცნიერებისა და ხელოვნური ინტელექტის საბაკალავრო პროგრამა, რომლის ფარგლებში სტუდენტებს სრული დაფინანსებით შეუძლია რამდენიმე სემესტრი ისწავლოს გერმანიაში და მიიღოს ორივე უნივერსიტეტის დიპლომი.